კორუფციის აღქმის ინდექსში მსოფლიოს 180 ქვეყანას შორის საქართველო 45 ადგილზეა. ამის შესახებ საერთაშორისო გამჭვირვალობის სამდივნოს მიერ გამოქვეყნებულ კვლევაშია საუბარი. დოკუმენტის მიხედვით 100 ქულიანი შეფასების სისტემაში საქართველოს 56 ქულა აქვს. მაჩვენებელს კი ქვეყანა რამდენიმე წელია უცვლელად ინარჩუნებს. არასამთავრობო ორგანიზაციის შეფასებით ეს გარემოება მიუთითებს იმაზე, რომ მაღალი დონის კორუფციასთან დაკავშირებული პრობლემები ქვეყანაში კვლავ გადაუჭრელია. Კი ჩავთვლით, რომ მაქსიმალური ქულა არის 100, მივხვდებით, რომ სადღაც შუაში ვარ. ჩვენ არ გვაქვს დაბალანსებული სისტემა, ეს არის ის, რომ ჩვენ შემთხვევაში ძალაუფლება არის კონცენტრირებული ერთი რომელიმე ჯგუფის ხელში და ეს ხდებოდა ამ ხელისუფლების დროსაც და იმ ხელისუფლების დროსაც. შესაბამისად, ეს გვაძლევს საშუალებას ვთქვათ ის, რომ რეალურად ბალანსი სტრუქტურებს და ხელისუფლებებს შორის ხომ არის ძალიან სუსტი. კორუფციის ინდექსთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს კარგი მაჩვენებელი იქიდან გამომდინარე, რომ ამ მიმართულებით მიდის კარგი მუშაობა. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ კორუფციისგან თავისუფალი ქვეყანა ვართ. ჩვენ არ ვართ კორუფციისგან თავისუფალი ქვეყანა, მაგრამ გვაქვს ამ მიმართულებით ძალიან კარგი მონაცემები. დიქტატურის და ავტოკრატიის პირობებში კორუფციასთან ბრძოლა ადვილია და მართლაც ადვილია და მაშინ ქონდა ძალიან სუდი შედეგი ამის მიუხედავად. დემოკრატიის პირობებში სადაც მართვა არის ძალიან რთული, მაგრამ ჩვენ ეს გამოგვივიდა საბოლოოდ და სისტემა ჩამოვაყალიბეთ.